საერთაშორისო გამჭვირვალობამ უკვე შეადგინა კორუფციის რუკა, რომელზეც მთელი ქვეყნის მასშტაბით დატანილია მონაცემები ელიტური კორუფციის, ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებული აქტივების, ოლიგარქთან დაკავშირებული მინი ოლიგარქების, სახელმწიფო შესყიდვების და ასევე რეგიონებში კორუფციის შემთხვევების. მთავარი გამოწვევა ამ დროისთვის არის ელიტური კორუფცია, ანუ მაღალჩინოსნების, ჩინოვნიკების მიერ სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფულის წაღება და სახელმწიფოს ფაქტობრივი მიტაცება. ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში საერთაშორისო გამჭვირვალობის დათვლით 3 მილიარდ 280 მილიონზეა საუბარი, რომელიც ივანიშვილთან დაკავშირებულმა კომპანიებმა სახელმწიფო ბიუჯეტიდან წაიღეს, თუმცა ეს ორგანიზაციის ხელმძღვანელის თქმითაც კი არის ზღვაში წვეთი, რეალური სურათი ბევრად უფრო მძიმეა. კვირაში მინიმუმ 2 მაღალი დონის ელიტური კორუფციის შემთხვევასთან გვაქვს საქმე და ეს ყველაზე უკვე აჩვენებს იმას, რა მასშტაბებზეა საუბარი. მხოლოდ ბოლო ერთ თვეში თბილისის მერის მოადგილის ირაკლი ხმალაძის დაუსაბუთებელი ქონება. უკვე ოცნების დეპუტატის და აქამდე ოცნებასთან დაკავშირებული ბიზნესმენის გია ჭყონიას მიერ ბიუჯეტიდან წაღებული 37 მილიონი ლარი. ნინო წილოსანთან დაკავშირებული სავარაუდო კორუფციის შემთხვევა და ეს არის მხოლოდ ის შემთხვევები, რომელიც არის გასაჯაროვებული. დღეს საერთაშორისო გამჭვირვალობაში ღიად ამბობენ, რომ არა მწვანე შუქი ოლიგარქის პარტიიდან ვერავინ გაბედავდა ამ დანაშაულის ჩადენას და კორუფციაში ჩართვას. ამ რუკაზე არის დატანილი ყველა ის კორუფციული ფაქტი, რომელიც დაკავშირებული არის ბიძინა ივანიშვილთან. ჩანს, რომ კიდევ ერთხელ რომ ამას აქვს სისტემური ხასიათი და რომ შევხედოთ თვითონ ამ კონტრაქტების ღირებულება არის 3 მილიარდ 280 მილიონი ლარი. ეს არის ძალიან ცოტა იმ კონტრაქტებიდან, რომელსაც ჩვენ შევხედეთ, თუმცა უკვე არსებული რაოდენობა არის ძალიან ბევრი. Corruption FG ასე ქვია ჩვენს რუკას, სადაც ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია უკვე მასშტაბი ნახოს. მაგალითად, თბილისის მერის მოადგილის ირაკლი ხმალაძის შესახებ გამოძიება, რომ მას სავარაუდოდ მილიონ ლარზე მეტი ღირებულების სასახლე აქვს, სხვა ადამიანის სახელზე გაფორმებული, თქვენ უკანონო კანდიდატების სავარაუდო შემთხვევაა. აქ არის დეპუტატი ნინო წილოსანის შესახებ გამოძიება, რომლის ოჯახის წევრმა საეჭვო გარემოებებში პრივატიზაციის გზით ჩაიგდო ხელში სახელმწიფო ქონება. ის სკანდალი, ხო, სადაც იქ იყო მოსამართლე, რომელმაც ჟურნალისტის ესე იგი მტკიცებით მიიღო დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება. ასევე ახალი დეპუტატები გიორგი ჭყონია და ძველი დეპუტატი ვიქტორ ჯაფარიძე, რომ ისინი აგრძელებენ 10 მილიონის სახელმწიფო კონტრაქტების მიღებას. საერთაშორისო გამჭვირვალობა კორუფციის შემთხვევების შესახებ ინფორმაციას უგზავნის ყველა საგამოძიებო უწყებას, თუმცა მათ არ ახსენდებათ არც ერთი შემთხვევა შესაბამისი რეაგირების, შესაბამისად ოლიგარქთან და ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული პირების მიერ. კორუფციული შემთხვევები რჩება ყოველგვარი რეაგირების გარეშე.